იწონებს თუ არა ინჯიას ინიციატივას ქართული ოცნება და შევა თუ არა ცვლილებები საარჩევნო კანონმდებლობაში. Შესაძლო ცვლილებით ხმის მიცემის უფლებას ის მოქალაქეები მოიპოვებენ, ვისაც ლამინირებული პირადობის მოწმობები აქვთ. Მანამ სანამ ოფიციალურად ინფორმაციის გამოთხოვის შემდეგ იუსტიციის სამინისტრო ასეთი ადამიანების ზუსტ რიცხვს გვეტყვის, ფორმულას ცნობით ქვეყანაში აიდი ბარათით 300,000-მდე ადამიანი არ სარგებლობს. Როგორია შეფასებები ინჯიას ინიციატივაზე? ქეთი ნადიბაიძე განაგრძობს თემაზე მუშაობას. Ქეთი, არსებობს თუ არა რეალური შანსი, რომ კანონში მართლაც შევიდეს ცვლილება, რას ამბობს ქართული ოცნება? Ქართული ოცნების ლიდერები ამბობენ, რომ ცალსახა პასუხი ამ შეკითხვაზე არ აქვთ, არიციან მხარს დაუჭერენ თუ არა ამ ინიციატივას და დაეხმარებიან თუ არა ევროპელ სოციალისტებს ეს ინიციატივა კანონად აქციონ. Თუმცა ფაქტია ისიც, რომ ქართული ოცნება კრიტიკით არ ეხმაურება ამ საკანონმდებლო ინიციატივას. ამ ეტაპზე მისი ავტორების და ამ ინიციატივის მისამართით კრიტიკული პოზიცია მათი მხრიდან არ მოგვისმენია. პირიქით ისინი ამბობენ, რომ რაც უფრო მეტი ადამიანი წავა არჩევნებზე მიიღებს მონაწილეობას, ეს არის უკეთესი. Რა ფორმით მოწესრიგდება ეს საკითხი და რა ფორმით უზრუნველყოფენ ამას, ამაზე დიმსჯელებთო, განაცხადა მართველი პარტიის თავმჯდომარე მირაკლი კოპახიძე. Ჯერჯერობით არ გვაქვს ჩამოყალიბებული პოზიცია ამ თემასთან დაკავშირებით. Ნუ თავის დროზე ვენეციის კომისიას ჰქონდა შენიშნა ამ საკითხზე, ანუ ისინი ამბობდნენ, რომ არც ერთი ამორჩეული არ უნდა დარჩეს ხმის უფლების გარეშე. Ნუ ზოგადად პრობლემური საკითხია, არც უნდა ვიმსჯელოთ. Მე ვფიქრობ, უფრო ცოდნე ამ დარგის, ამ თემის უფრო ცოდნე ექსპერტებმა უნდა გააკეთონ შეფასება. პოლიტიკური თვალსაზრისით, რაც მეტი ხალხი მიიღებს მონაწილეობას არჩევნებში, უკეთესია, რასაკვირველია, მაგრამ თუ კი ამას რაიმე საშიშროება შეიძლება მოყვეს, არავითარ შემთხვევაში ერთი მცირე ნიშანიც არ უნდა იყოს იმისი, რომ გაყალბება შესაძლებელია. ელექტრონული სისტემა ამას გამორიცხავს. რასაკვირველია, ბევრს ეს არ უხარია, მაგრამ ფაქტია, რომ ეს ასე მოხდება, თანაც პროპორციული არჩევნებია. ასე რომ ვიმსჯელოთ ამ საკითხზე. Ქართული ოცნების ლიდერების ამ განცხადებების შემდეგაც და ამ განცხადებებამდეც მისი პოლიტიკური ოპონენტების მხრიდან უკვე გამოითქვა ეჭვებასთან დაკავშირებით, რომ შესაძლოა ფრიდონ ინჯიას პოლიტიკური გუნდის ამ ინიციატივის უკან იდგეს სწორედ ქართული ოცნება, რომელსაც სურს, რომ გარკვეული სივრცე შექმნას, შანსები შეიქმნას არჩევნებზე დამატებითი მანიპულაციებისთვის, იმისთვის, რომ მექანიკურად ჩაერიოს პროცესში. საზოგადოებისთვის, როგორც ცნობილია, ელექტრონული ხმის მისამის პროცესზე გადადის არჩევნები და 2024 წელს ამომრჩევლების 90% ხმას მისცემს სწორედ ელექტრონულად. დღეს ამასთან დაკავშირებით მოვისმენთ კრიტიკული პოზიციები თავად საარჩევნო ადმინისტრაციის კომისიის წევრების მხრიდანაც, ოპოზიციონერი წევრების მხრიდან, რომლებიც ელოდებოდნენ აი ამ გახსნა განმარტებებს ქართული ოცნების მხრიდან, ასევე ადმინისტრაციის ხელმძღვანელობის მხრიდანაც. ისინი ლაპარაკობენ, რომ დაუშვებელია ეს ინიციატივა იქცეს კანონად, რადგან ის უგულებელყოფს ერთ-ერთ მთავარ პრინციპს, რაც აქვს ზოგადად ელექტრონული ხმის მიცემის პროცესს, რომ მაქსიმალურად დაზღვეული უნდა იყოს ეს პროცესი მექანიკური ჩარევებისგან. ეგრეთ წოდებული ლამინირებული პირადობებით მონაწილეობის მიღება კი ამ პროცესში ტოვებს გარკვეული მანიპულაციების შესაძლებლობას. ცოტა ხნის წინ საშუალება ჰქონდა ამასთან დაკავშირებით შეკითხვები დაგვესვა ცენტრალური საარჩევნო ადმინისტრაციის ხელმძღვანელისთვის, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ამ ეტაპზე ცალსახა პოზიციას ამ ინიციატივასთან დაკავშირებით არ აფიქსირებს და ელოდება პროცესების განვითარებას. Паспортის შემთხვევაში პირად ნომერს ამოიწერს რა იქვე აკრებს კომისიის წევრი და მოახდენს ამომრჩევლის ვერიფიკაციას, ანუ მისი რეგისტრაციის, მისი მონაწილეობის დადასტურებას. შესაბამისად ეს უცხოეთის პასპორტი იქნება თუ სხვა ოფიციალური დოკუმენტი, ამის შესაძლებლობა აპარატს გააჩნია. Და ამ შემთხვევაშიც იგივე შემართებით თუ ჩვენ საუბრობთ რამდენად უსაფრთხო შეიძლება იყოს ეგრეთ წოდებული ლამინირებული პირადობების მოყენება, მოგახსენებთ იმას, რომ დღეს ამ შესაძლებლობა აპარატს აქვს, იმიტომ რომ მსგავსი წესითა და პროცედურით ხორციელდება საზღვარგარეთის პასპორტის გამოყენება.
მოქმედი რეგულაციით 2024 წლის არჩევნებში ელექტრონული ხმის მისაღების პროცესში მონაწილეობა შეიძლება მხოლოდ იმ მომრჩევლებს, რომლებსაც აქვთ ID ბარათები ან პასპორტები. Სწორედ აი ამას უკავშირდება ფრიდონ ინჯიას პოლიტიკური გუნდის ეს ინიციატივა. Ის მოითხოვს პარლამენტისგან, რომ ეგრეთ წოდებული ლამინირებული, ანუ ძველი პირადობის მქონე ამ მომრჩევლებსაც მიესცეთ აი ამ ფორმით ელექტრონული ხმის მისაღების პროცესში მონაწილეობის მიღება. Ახლა საინტერესოა მართულ პარტიას რა გადაწყვეტილება იქნება ამ საკითხთან დაკავშირებით, რადგან მისი ხმებიდან გამომდინარე, სწორედ მან უნდა გადაწყვიტოს, იქცევა თუ არა კანონად ეს ინიციატივა, როგორც მოისმენთ, კრიტიკა ოპოზიციის მხრიდან უკვე არის.